თურქეთი ავიწროვებს რუსეთს კავკასიაში. თურქეთმა გააგდო რუსეთი სირიიდან. აშკარად ჩანს, რომ რეგიონში თურქეთი აშკარად უკვე რუსეთისთვის უხერხულ მოძრაობას აკეთებს. ამ ფონზე რუსეთი პირდაპირ ძალიან უფრთხილს თურქეთთან ურთიერთობებს, იმიტომ რომ უფრო საფრთხის მოცველი არ გახდეს. ამიტომ სადღაც წერტილებს ეძებს, სადაც შეიძლება ანტითურქული რაღაც ააგოროს კამპანიები და სამხრეთ კავკასიაში ესეთი იპოვა ეხლა არჩევნების დროს სიტყვაზე აფხაზეთი. მე არ გამოვრცავ, რომ უფრო სხვა ლეგიტიმურ არჩევნებზეც კი, მაგალითად ან სომხეთში, ან სხვაგან ანტითურქული კამპანია ააგოროს. თუ იგივე საქართველოს დანარჩენ საქართველოს ტერიტორიაზეც. ეხლა მე არ გამოვრცავ, რომ ადგილობრივ არჩევნების დროსაც კი შეიძლება რაღაც პარტიებმა, პრო-რუსულმა და პრო-სახელმწიფო პარტიებმა წააგორონ ანტითურქული გაწყობები. არ მგონია ქართულს გააკეთოს, არ ჭირდება მაგას. ხდება შეიძლება ალტიფო მუშაობდა ამაზე, პატრიოტ ალიანსი ხდებოდა რაღაცები, რომლებიც მუშაობდნენ ამ მიმართულებით.